Սիրո Էզլևը ուզենայցի Սապճոս Սավզոմարես դեպուտատ Զվիատ Ռամսապետ։ Ваше მეგობრებო. Სანამ ჩემს ოფიციალურ მოხსენებაზე გადავიდოდი, მინდა გულწრფელი მადლობა მოგახსენოთ ესოდენ მაღალი ნდობისთვის. ამავე დროს ვაცნობიერ იმას, რომ ამ ნდობის უკან ქართველი ერის ნება დგას. Არ ვიცი, ვიცი ვარ თუ არა მე ამ ნდობის, ყოველ შემთხვევაში მე მთელი ჩემი ძალებით, შეძლებით და უნარით ვეცდები გავამართლო თქვენი ნდობა და ქართველი ერის ნდობა. Კიდევ ერთხელ მადლობას გისმით. პატივცემულო დეპუტატებო, პატივცემულო სტუმრებო, პატივცემულო საზოგადოებო, საქართველოს ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობის, საქართველოს შეურიგებელი დემოკრატიული ოპოზიციის ძალისხმევით მიმდინარე წელს ჩვენს ქვეყანაში პირველად ჩატარდა მრავალპარტიული დემოკრატიული არასაბჭოური არჩევნები. ამ არჩევნებში ქართველმა ერმა გამოხატა თავისი ნება, მან თავისი ნდობის მანდატი გადასცა ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობის ავანგარდს, გაიმარჯვა საარჩევნო ბლოკმა გვალმა მაგიდან თავისუფალმა საქართველომ. გილოცავთ ამ გამარჯვებას, მეგობრებო. ქართველ მერმა გამოამჟღავნა უდიდესი პოლიტიკური სიმწიფე, მაღალი ეროვნული შეგნება, ქართველ მერმა დაამტკიცა, რომ იგი მზად არის თავისუფლებისათვის. ჩვენ უდიდესი მადლობა უნდა მიეღოთ ყველა ქართველს, საქართველოს ერთგულ ყოველ მოქალაქეს, ვინც მონაწილეობდა ამ არჩევნებში, ვინც იღვაწა და გაისარჯა ეროვნული ძალების გამარჯვებისათვის, რამე თუ ეს გამარჯვება დემოკრატიის გამარჯვებაა, თავისუფლებისა და სამართლიანობის პრინციპების გამარჯვებაა ჩვენს ქვეყანაში. მაგრამ ამასთან, მეგობრებო, უნდა აღნიშნო, რომ ეს ყოველივე დასაწყისია ახალი, კიდევ უფრო მნიშვნელოვანი და ხანგრძლივი ომისა, რომელშიც უნდა გაიმარჯვოს ჩვენმა ერმა და რომელსაც ჰქვია თავისუფალი და მოუკიდებელი საქართველოს აღორძინება. ღრმად მწამს, მეგობრებო, რომ ის ერი, რომელმაც ესოდენ მაღალ დონეზე ჩაატარა თავისუფალი დემოკრატიული არჩევნები, შეძლებს დაბრუნებას დაკარგული სახელმწიფოებრიობისას. ამასთან უნდა გვახსოვდეს, რომ ეს გამარჯვება არ არის ერთი და ორი წლის მუშაობისა თუ ბრძოლის შედეგი. ეს არის დაგვირგვინება იმ პოლიტიკური ბრძოლისა, რომელსაც აწარმოებდა ჩვენი ეროვნული მოძრაობა ჯერ კიდევ 50-იანი წლებიდან. მაგრამ ისიც არ უნდა დავივიწყოთ, რომ ქართველი ერი არასოდეს შეხვდებია მონობას და სახელმწიფოებრიობის დაკარგვას. 1921 წელს საბჭოთა რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპაციისა და ანექსიის შემდგომ მსოფლიოში უმკაცრესი სისხლიანი დიქტატურის პირობებშიც კი ძელდებოდა ქართველი ერის ბრძოლა დაკარგული სახელმწიფოებრიობის აღდგენისათვის და დღევანდელი გამარჯვება მნიშვნელოვანწილად უკავშირდება ამ ბრძოლაში დაცემულ გმირებს, სამარადისო დიდება მათ სახელს. საქართველოს დღევანდელი პოლიტიკური, სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე დღევანდელი სესია ყურადღებას გაამართლებს შემდეგ ძირითად საკითხებს. პირველი და უმთავრესი, რაც ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ,
ეს არის კონსტიტუციური რეფორმისტები. გარდამავალ პერიოდში, გარდამავალი პერიოდის დროებითი ძირითადი კანონის შექმნა არსებულ კონსტიტუციაში ცვლილებათა და დამატებათა შეტანის საფუძველზე. დეკლარაცია თავად გარდამავალი პერიოდის მიზნებისა და ამოცანების შესახებ, როგორც საკანონმდებლო, ისე აღმასრულებელი ხელისუფლების სფეროში. ჩვენი ყურადღების ცენტრში იქნება ეკონომიკური რეფორმა გარდამავალ პერიოდში, საქართველოს ეკონომიკური დამოუკიდებლობისათვის საფუძვლის ჩაყრა, ცენტრალური დაგეგმვის ეკონომიკური დიქტატისაგან მისი განთავისუფლება, ახალი პოლიტიკური სტრუქტურების ჩამოყალიბება, მიწის შესახებ კანონი, პრივატიზაცია და საბაზრო ეკონომიკაზე გადასვლის ძირითადი პრინციპები. მუნიციპალური არჩევნების ჩატარება, სამართალდამცავი ორგანოების დეპარტიზაციისა და მართლწესრიგის განმტკიცების ღონისძიებანი, კულტურისა და განათლების სისტემის რეორგანიზაცია. ძვირფასო მეგობრებო, როგორც მოგეხსენებათ, ეროვნული ოპოზიცია, მიუხედავად არჩევნებში გამარჯვებისა, ჯერჯერობით არ აცხადებს საქართველოს სრული სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის დეკლარაციას, რაც განპირობებულია საქართველოში და მსოფლიოში შექმნილი პოლიტიკური რეალიად. ჩვენ არ გსურს, რომ ჩვენი დამოუკიდებლობის დეკლარაცია მარტოოდენ ქაღალდზე დარჩეს. ჩვენ გსურს რეალური დამოუკიდებლობა, რასაც სჭირდება საფუძვლიანი შემზადება იურიდიულ სამართლებრივი, პოლიტიკური და ეკონომიკური თვალსაზრისით. ჩვენ არ ერთხელ აღვინიშნავს, რომ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობას, მიუხედავად საქართველოს ანექსიის 1921 წელს, კაპიტულაციაზე ხელი არ მოუწერია. და ამის გამო დამოუკიდებელი საქართველოს სახელმწიფო და მისი კონსტიტუცია იურიდიული თვალსაზრისით დღესაც განაგრძობს არსებობას, მიუხედავად იმისა, რომ ამ კონსტიტუციის მოქმედება დროებით იქნა შეჩერებული ანექსიის შედეგად. საქართველოს ტერიტორია იურიდიულად კვლავ ერთიანია და განუყოფელი. მასზე არ მოქმედებს არც ერთი უცხო სახელმწიფოს კონსტიტუცია, მათ შორის არც საბჭოთა კავშირის კონსტიტუციები 1936 და 1978 წლის. მართალია, საბჭოთა იმპერიამ საქართველოს დალადობით თავს მოახვია თავისი კონსტიტუცია, მაგრამ ჩვენი თვალსაზრისით მისი მოქმედება დღემდე მხოლოდ ფაქტობრივი იყო და არა იურიდიული. დღეს ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობის მასობრივი საპროტესტო აქციების შედეგად, საქართველოში არასაბჭოური არჩევნების ჩატარების შედეგად, მის ამ ფაქტობრივ მოქმედებასაც თანდათანობით ეცილება საფუძველი. ამის პირველი დამადასტურებელი საბუთი ის გახლავთ, რომ საქართველოში პირველად მთელი საბჭოური პერიოდის მანძილზე არჩევნები ჩატარდა საბჭოური კონსტიტუციის რეგლამენტაციის გარეშე, ხოლო პარტიების რეგისტრაცია მოხდა არასახელმწიფო მმართველობის ორგანოების მიერ, არამედ ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ, რომელიც პარიტეტული პრინციპით იყო დაკომპლექტებული. ამასთან ეს რეგისტრაციაც არ იყო რეგლამენტირებული არსებული კონსტიტუციით. ეს უდიდესი მიღწევა ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობის მეგობრებო, მთელი მსოფლიო დღეს განცხადებულია ამ მიღწევით. ამჯერად ჩვენს წინაშე დგას ორი არჩევანი. დამოუკიდებელი საქართველოს სოციალ-დემოკრატიული ხელისუფლების მიერ შემუშავებული კონსტიტუციის აღდგენა და მისი მოქმედების განახლება ვერ გამოიღებს სასურველ შედეგს, ვინაიდან გაძნელდება მისი მისადაგება თანამედროვე პოლიტიკური ვითარებისა. გარდა ამისა, იგი არ შეიცავს იმპერიული კონსტიტუციისაგან დამცავ მექანიზმს, როგორიც გააჩნია დღესდღეობით არსებულ კონსტიტუციას მისი 77 მუხლის სახით. აქედან გამომდინარე, ჩვენის აზრით, გარდამავალი პერიოდის დროებითი ძირითადი კანონი უნდა დაფუძნდეს ისევ არსებულ კონსტიტუციაზე მასში ფუნდამენტური ცვლილებებისა და დამატებების შეტანის გზით, რათა არ შეიქმნას საკონსტიტუციო ვაკუუმი ახალი ეროვნული კონსტიტუციის შექმნამდე, რომელიც საფუძვლად დაედება უკვე დამოუკიდებელი საქართველოს სახელმწიფოს. ამავე მიზეზით არის განპირობებული საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკისათვის სახელის შეცვლა, რაც პოლიტიკურ სტრუქტურათა რეალური ცვლილების ანარეკლია, ეროვნული დროშისა და ჰიმნის აღდგენა, შექმნილი რეალური პოლიტიკური ვითარების ასახვისათვის ძველ კონსტიტუციას უნდა შეუცვალოთ აგრეთვე პრეამბულა,
ველგან ამოღებული უნდა იქნას სიტყვები საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა, კომუნისტური მშენებლობა, კომუნისტური აღზრდა და სხვა. უნდა შევიმუშავოთ ახლებური ფორმულირება. ახლებული ფორმულირება ნი 62, 67, 184, 192 მუხლებისა. კონსტიტუციიდან უნდა ამოვიღოთ მესამე, მეცხრე, მეთოთხმეტე, მეთხუთმეტე, მეთექვსმეტე, მეოცე, 23, 21, 71 მუხლები მთლიანად, ხოლო მერვე 94, 98 და 74 მუხლების მხოლოდ მეორე ნაწილები. უნდა შეიცვალოს 98 მუხლის ფორმულირება. რაც შეეხება საბჭოურ კონსტიტუციას, გარდამავალ პერიოდში მოხდება მისი სრული უვნებელყოფა და საქართველოს ტერიტორიაზე მისი მოქმედების ფაქტობრივი შეჩერება, ის საფუძველსაც გვაძლევს საქართველოს კონსტიტუციაში არსებული 67 მუხლი, ხოლო დამოუკიდებლობის გამოცხადების დროისათვის მოხდება საბჭოთა კონსტიტუციის მოქმედების სრული იურიდიული შეჩერება და საქართველოში ახალი ეროვნული კონსტიტუციის ამოქმედება, რომელიც შემუშავებული იქნება გარდამავალ პერიოდში და რომელიც შეამზადებს სამართლებრივ მექანიზმს საქართველოს დამოუკიდებელი სახელმწიფოებრიობის აღდგენისათვის. ძვირფასო მეგობრებო, ეროვნულ განმათავისუფლებელი ბრძოლა საქართველოში გრძელდება. ოღონდ ამჟამად იწყება მისი ახალი ეტაპი. მას შემდეგ, რაც მისი ავანგარდი, გვალი მაგი და ქართველმა ერმა, საქართველოს მოსახლეობის გადამწყვეტმა უმრავლესობამ აირჩია უზენაეს საკანონმდებლო ხელისუფლებაში. თვით მრავალპარტიული არასაბჭოური არჩევნების ჩატარება ანექსიის პირობებში ეროვნული და სამოქალაქო დაუმორჩილებლობის უდიდესი აქტია, რამეთუ დღემდე არჩევნები ჩვენ სინამდვილეში ტარდებოდა მხოლოდ ცენტრის მიერ თავსმოხვეული ფსევდოსაარჩევნო სისტემითა და დიქტატით. ჩვენმა მოძრაობამ მიაღწია ახალი ჭეშმარიტად მრავალპარტიული პარლამენტის არჩევას, რომელიც იქნება არა მხოლოდ უზენაესი საკანონმდებლო ხელისუფლება ჩვენი ქვეყნისა, არამედ ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ხელმძღვანელი და კოორდინატორი და ამავე დროს ეროვნული დაუმორჩილებლობის განხორციელების ძირითადი სამართლებრივი ინსტიტუტი. ცენტრის ყოველგვარ საკანონმდებლო თუ ადმინისტრაციულ ჩარევას ჩვენი ქვეყნის საშინაო საქმეებში ჩვენ ვუპასუხებ ეროვნული და სამოქალაქო დაუმორჩილებლობის მძლავრი აქტები, რათა მეტროპოლიამ ვეღარ შეძლოს თავისი დიქტატის განხორციელება. ასე იქნება მთელი გარდამავალი პერიოდის მანძილზე. ჩვენ ვაღიარებთ ხოროთ საერთაშორისო სამართალს და მასზე დავაფუძნებთ ჩვენი ქვეყნის შიდა კანონმდებლობას. მართალია, დღეს ჩვენ უკვე ხელისუფლების სათავეში ვართ, მაგრამ ცენტრისადმი მაინც ოპოზიციად რჩებით. ჩვენდამი ოპოზიციურად დაპირისპირებული ბანაკიდან გაისმის მოწოდება, თითქოს ჩვენ საქართველო დაუყოვნებლივ უნდა გამოაცხადოთ კოლონიურ ქვეყნად, ხოლო ჩვენი თავი კოლონიური თვითმმართველობის ორგანო, რაც არ მიგვაჩნია მართებულად, ვინაიდან მსოფლიო ისტორიას არ ახსოვს კოლონიური სტატუსის მქონე ქვეყანა, სადაც ჩატარებულიყო თავისუფალი მრავალპარტიული არჩევნები და ეს ქვეყანა ამის შემდეგაც კოლონია დარჩენილი იყოს. კოლონიურ თვითმმართველობას კი ყოველთვის მეტროპოლია ნიშნავს, არასოდეს ხდება მისი არჩევა ხალხის მიერ. საქართველოში ეროვნული ხელისუფლების არჩევამ ზღვარი დაუდო საქართველოს კოლონიურ სტატუსს. საქართველო აღარ არის კოლონია, მაგრამ იგი არც დამოუკიდებელი სახელმწიფოა ჯერჯერობით. ეროვნული ხელისუფლება კი იმის გამო ავირჩიეთ, რომ ჩვენს ქვეყანაში დაიწყოს ანექსიის შედეგების ლიკვიდაცია და აღდგეს დამოუკიდებელი სახელმწიფოებრიობა. სხვა საკითხია საქართველოს ცნობა ოკუპირებულ ქვეყნად, საბჭოთა ჯარისთვის უცხო ქვეყნის არმიის სტატუსის მინიჭება და საერთაშორისო სამართლის დონეზე საქართველოდან საბჭოთა საოკუპაციო ჯარების გაყვანის დაყენება, რისთვისაც აუცილებელი იქნება მოლაპარაკების დაწყება ცენტრთან და დასავლეთის ქვეყნებთან. ამრიგად, ჩვენი თვალსაზრისით, საქართველო არის ანექსირებული ქვეყანა, რომელშიც დაიწყო ანექსიის შედეგების ლიკვიდაცია და დამოუკიდებელი სახელმწიფოებრიობის აღდგენის პროცესი. პირველი ნაბიჯი კი ამ გზაზე არის ცენტრის მიერ დანიშნული რეჟიმის შეცვლა ახალი ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლებით. ამასთან ჩვენ კიდევ ერთხელ ნათლად უნდა გამოვხატოთ ჩვენი პოზიცია ახალ სამოკავშირეო ხელშეკრულებასთან დაკავშირებით, რომლის წინააღმდეგ ვართ იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ გარდამავალი პერიოდის საქართველო ჯერჯერობით არ არის დამოუკიდებელი სუვერენული სახელმწიფო და საერთაშორისო სამართლის სუბიექტი. საქართველოს ახლად არჩეული მრავალპარტიული პარლამენტის განსხვავება
საბჭოურ პერიოდში ცენტრიდან დანიშნული ეგრეთ წოდებული უზენაეს საბჭოსაგან იქნება ის, რომ ახალი პარლამენტი იქნება მუდმივ მოქმედი, თავისი მუდმივი კომისიები. იგი მხოლოდ ნომინალურად რო დიარსებებს, მას გადასაწყვეტი აქვს ურთულესი პოლიტიკური და სოციალურ-ეკონომიური პრობლემები, რის შედეგადაც გამოირიცხა დეპუტატობის შეთავსება სხვადასხვა თანამდებობებთან, რაც ნიშნავს საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების რეალურ ურთიერ გამიჯნას. საპარლამენტო კომისიების ძირითადი მიზანი იქნება საკანონმდებლო საფუძვლების შემზადება გარდამავალი პერიოდის რეფორმებისათვის. როგორც ჩვენს პროგრამებში აღნიშნულია, გარდამავალი პერიოდის პოლიტიკური რეფორმის ძირითადი მიმართულება იქნება ბიუროკრატიული აპარატის არსებული საბჭოთა იმპერიული სტრუქტურების დემონტაჟი და ახალი დემოკრატიული სტრუქტურების ჩამოყალიბება, ადმინისტრაციულ ბრძანებლური, ეგრეთ წოდებული ნომენკლატურული სისტემის გაუქმება და არჩევითობის პრინციპის დამკვიდრება აღმასრულებელი ხელისუფლების მმართველობის სტრუქტურებშიც, საზოგადოებრივი პოლიტიკური, სამეურნეო და კულტურული ცხოვრების ყველა დარგში. ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანი მოვლენა იქნება მუნიციპალური არჩევნების ჩატარება ადგილობრივ საბჭოებში, რაც აგრეთვე დემოკრატიული პრინციპით უნდა განხორციელდეს, რის შედეგადაც ადგილობრივი ხელისუფლების ორგანოები თავად იქნებიან მოსახლეობის სამოქალაქო, პოლიტიკური და სოციალური უფლებების დამცველ. რამდენადაც ჩვენ ვიბრძვით ადამიანის უფლებათა დაცვისათვის, სამართლებრივი სახელმწიფოს ჩამოყალიბებისათვის, ჩვენი სახელმწიფოებრივი წყობილება უნდა ემყარებოდეს საერთაშორისო სამართლის და ყოველთაოდ აღიარებულ ნორმებს, გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ადამიანის უფლებათა დაცვის საყოველთაო დეკლარაციას, ჰელსინკისა და ვენის საერთაშორისო შეთანხმებებს, რათა ცხოვრებაში გატარდეს თმედითი ღონისძიებანი მოქალაქეთა უფლებრივი გარანტიების დასამკვიდრებლად. არავისთვის საიდუმლო არ არის, რომ საბჭოთა პერიოდში საქართველოში განსაკუთრებით უხეშად ირღვეოდა ძირეული ქართული მოსახლეობის უფლებები, ილახებოდა მისი ინტერესები, ქართველთა დისკრიმინაციამ, ჩაგვრამ და შევიწროებამ კულმინაციას მიაღწია. განსაკუთრებით ისეთ რეგიონებში, სადაც კომუნისტურმა ტოტალიტარიზმმა დაამყარა არაქართველი მოსახლეობის ეთნოკრატიები. ქართული ენის სისტემატურმა დევნამ და კანონგარეში გამოცხადებამ თვით საქართველოს დედაქალაქის თბილისის დაწესებულებათა უმრავლესობაში მუშაობის აუტანელი პირობები შეუქმნა ქართულ კადრებს, ხოლო რუსული ენის გაბატონება და მის ფაქტობრივ სახელმწიფო ენად ქცევა იწვევდა და ახლაც იწვევს ნაწილობრივ ქართველთა დისკრიმინაციას, არაქართველთა პრივილეგირებას, რუსული ენის ცოდნის დონის მიხედვით კადრების შერჩევას და განაწილებას, რაც თვით არსებული კონსტიტუციის უხეშ დარღვევას წარმოადგენს. საბჭოთა პერიოდში საქართველო ოფიციალურად გამოცხადდა ეროვნებათა შერწყმისა და დიფუზიის თავისებურ ლაბორატორიად, რასაც ჰქონდა ერთადერთი მიზანი: ქართველი ერის სრული ასიმილაცია მეზობელი ერების ხელოვნურად დაჩქარებული დემოგრაფიული ექსპანსიის გზით. ამ მიზნით ხდებოდა აგრეთვე ბიუროკრატიული აპარატის კორუფციაზე თვალის დახუჭვა და გარკვეული გაგებით მისი სტიმულირებაც, რის შედეგადაც უკანასკნელ წლებში საქართველოს მთელ რიგ რაიონებში არაქართველი მოსახლეობის ხელში აღმოჩნდა ათასობით ჰექტარი საუკეთესო სავარგულები, ხოლო ქართულ ოჯახებს, როგორც წესი, გაყოფაზეც კი უარს ეუბნებოდნენ და ეუბნებიან ალაგ-ალაგ ადგილობრივი ხელისუფლების ორგანოები. რამდენადაც გაერთიანებული ერების ორგანიზაციის წესდება, ჰელსინკისა და ვენის ხელშეკრულებები ერთაშორის თანასწორ უფლებიანობას ქადაგებს, ქართველი ერის ამგვარი შევიწროება და დისკრიმინაცია საკუთარ მიწა-წყალზე და უცხო ერების პრივილეგირება უნდა ჩაითვალოს საერთაშორისო სამართლის ყველა აღიარებული ნორმის დარღვევად და საერთაშორისო დანაშაულად. ამის გამო საქართველოს პარლამენტმა თავის უმთავრეს მიზნად უნდა დაისახოს საქართველოში ქართული მოსახლეობის უფლებრივი გარანტიების დაკანონება, ქართული ენის სახელმწიფოებრივი სტატუსის რეალური და არა მოჩვენებითი დამკვიდრება. ქართულ ენაზე უნდა გადავიდეს საქმის წარმოება ყველა საწარმოში და დაწესებულებაში, ხოლო ის საწარმოები, რომელიც ვერ იგუებენ ქართულ ენას თავიანთი ეგრეთ წოდებული საკავშირო დაქვემდებარების გამო, უნდა გამოეყონ ამგვარ დაქვემდებარებას ან სავსებით შეწყვიტონ არსებობა.
ქართული მოსახლეობის უფლებრივი გარანტიების დაკანონების პარალელურად უნდა დაჩქარდეს საქართველოს მოქალაქის სტატუსის შემოღება. აგრეთვე კანონის შემუშავება, რომელიც მსგავს დაუდებს უკონტროლო იმიგრაციას და უცხო ერთა დემოგრაფიულ ექსპანსიას საქართველოში. მაგრამ ამავე დროს ჩვენ როდი უგულბებელყოფთ ეროვნულ უმცირესობათა უფლებებს, რომელიც კანონიერად მკვიდრობენ ჩვენს მიწა-წყალზე და ხელს უწყობენ ქართველი ერის ბრძოლას თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისათვის. ამასთან დაკავშირებით ჩვენი განზრახვაა, რომ საქართველოში შენარჩუნებულ იქნას ეროვნულ უმცირესობათა არსებული ავტონომიები, სადია უფრო მყარ კონსტიტუციურ სამართლებრივ საფუძველზე ქართული მოსახლეობის კონსტიტუციური უფლებების გათვალისწინებით, ხოლო აჭარის ავტონომიის საკითხი უნდა გადაწყდეს რეფერენდუმის გზით. ძვირფასო მეგობრებო, ჩვენი მომავალი წარმატებები პოლიტიკურ სფეროში მნიშვნელოვანწილად დამოკიდებულია ეკონომიკის გაჯანსაღებაზე, ეკონომიკურ რეფორმებზე, რომელთაც ჩვენ მიზნად ვისახავთ. ამისთვის კი აუცილებელია გავეცნოთ რეალურ სურათს საქართველოს სოციალურ-ეკონომიკური განვითარებისას, რომელიც სატყობს, რომ ქვეყანა აშკარა ეკონომიკური კრიზისის პირად არის მისული. ცენტრალური დაგეგმარების ეკონომიკა სულ უფრო და უფრო ამჟღავნებს თავის უუნარობას საქართველოს სასიცოცხლო ეკონომიკური ინტერესების განხორციელებაში. წლების განმავლობაში თავს იჩენდა დეფიციტი პირველადი მოხმარების საქონლისა, კვების პროდუქტების და საწვავისა. ეს ყოველივე ცადი ხდება უწინაეს ყოვლისა ციფრობრივ მონაცემებზე დაკვირვებით. მაგალითისათვის, სტატისტიკური მონაცემებით, საქონლის მარაგმა რესპუბლიკის სავაჭრო ორგანიზაციების საცალო ქსელში 1990 წლის 1 ოქტომბრისათვის შეადგინა 1,426,000 მანეთი. ნაცვლად გასული წლის ამავე პერიოდის 1,479,000 მანეთის. 1,426,000 მანეთი ნაცვლად გასული წლის ამავე პერიოდის 1,478,000 მანეთის. ანუ შემცირდა 3.6%. რესპუბლიკის ვაჭრობის სამინისტროს საცალო ქსელში 500,000,000 მანეთის საქონლის მარაგი იყო ნაცვლად 1999 წლის 1 ოქტომბრის 533,000,000 მანეთის. ამ პერიოდისათვის რესპუბლიკაში არსებობდა 84 დღის საქონლის მარაგი, ანუ გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 16 დღის მარაგით ნაკლები. ვაჭრობის სამინისტროს საცალო ქსელში 56 დღის მარაგი იყო, ანუ 14 დღის მარაგით ნაკლები გასული წლის შესაბამის პერიოდში. მეცხოველეობის უმნიშვნელოვანესი პროდუქტების მარაგმა საბიტუმო ვაჭრობასა და მრეწველობაში აშკარად იკლო. მაგალითისათვის, თუ 1999 წელს ტარაქის მარაგი შეადგენდა 8,000 ტონას, წელს ეს მარაგი დავიდა 3,600 ტონაზე. შესაბამისად, კვერცხის მარაგი შემცირდა 48,700,000 ცალიდან 26,300,000 ცალამდე. შაქარი 15,700 ტონიდან შემცირდა 14,000 ტონამდე და სხვა. მაგალითისათვის, აგროსამრეწველო კომპლექსის წარმოების და საწარმოების მიერ კვების ძირითადი პროდუქტების წარმოება 1990 წლის იანვარ-ოქტომბერში ხასიათდება შემდეგი მონაცემებით. ხორცის წარმოება წინა წელთან შედარებით შემცირდა 19,000 ტონი, ზეხვეულისა 7,000 ტონი, ტარაქისა 320,000 ტონი, ყველისა 5,000 ტონი. იგივე ხდება ყველა სხვა პროდუქტის წარმოების სფეროში. ამასთან მიმდინარე წელს, 1 ნოემბრისათვის მრეწველობაში და საბიტუმო ვაჭრობაში თამბაქოს მარაგი შემცირდა 75.6%, ანუ 2,600,000 მანეთით. ასეთივე სურათია მსუბუქი მრეწველობის საქონლის მიწოდების სფეროში, სახელმწიფო და კოოპერაციული ვაჭრობის ფონდში. საკოლმეურნეო ბაზრებზე თბილისში, ქუთაისში, ბათუმში, სოხუმში გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით სასოფლო სამეურნეო პროდუქციის რეალიზაციის საერთო მოცულობა შემცირდა 9.2%, ხოლო ფასები გაიზარდა 25.6%. მოსახლეობამ საკოლმეურნეო ბაზრებზე დახარჯა 69,000,000 მანეთით მეტი, ვიდრე დახარჯავდა გასული წლის იანვარ-ოქტომბერში იმავე პროდუქციის შექმნას.
გეგმები ჩავარდნილია სახალხო მოხმარების საქონლის წარმოების ყველა სფეროში, სამრეწველო საწარმოები ვერ ასრულებენ სახელშეკრულებო ვალდებულებებს, განსაკუთრებით ჩამორჩენილია ტურიზმისა და ექსკურსიების რესპუბლიკური საბჭო, კულტურის სამინისტრო, ყოფილი საავტომობილო ტრანსპორტისა და გზების სამინისტრო, კავშირგაბმულობის სამინისტრო, პოპკავშირთა კურორტების მართვის რესპუბლიკური საბჭო, ახალგაზრდული საერთაშორისო ტურიზმის ბიურო, ჯანმრთელობის სამინისტრო, საწარმოო განერთიანება საავტომობილო სერვისი, ცეკავშირი, სპორტული საზოგადოება, დინამოს რესპუბლიკური საბჭო. ზიმე მდგომარეობა საბინაო და სოციალურ-კულტურული მშენებლობის სფეროში. გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით, სახელმწიფო სახსრებით საექსპლუატაციო ჩაბარებული საცხოვრებელი სახლების საერთო ფართობი შემცირდა 166,000 კვადრატული მეტრით, ანუ 93.4%. წლიური გეგმა ამ მაჩვენებლების მიხედვით შესრულდა მხოლოდ 31.4%. ასეთივე მდგომარეობა გახლავთ სკოლების, სკოლამდელი დაწესებულებების, საავადმყოფოების, ამბულატორიების, პოლიკლინიკების, პროფტექნიკური სასწავლებლების მშენებლობის სფეროშიც. გრძელდება საფინანსო კრიზისი. სახელმწიფო ბიუჯეტის ფინანსური რესურსების მობილიზაციის დავალებების შესრულება კვლავ გაძნელებულია, ძირითადად საწარმოებისა და ორგანიზაციების მოგებიდან, შემოსავლებიდან, ბიუჯეტში გადასახდელების დავალებების ქრონიკული შეუსრულებლობის გამო. ამ პერიოდში საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავალს მოგებიდან გადასახდელების სახით დააკლდა 41.400.000 მანეთი, ანუ 7.7%. მოგების საგეგმო დავალების შესრულებას თავი ვერ გაათვა სამასმა საწარმო და ორგანიზაციამ, ხოლო მიმდინარე წლის იანვარ-სექტემბერში ზარალით დაამთავრა 57 საწარმომ და ორგანიზაციამ. გრძელდება ჩამორჩენა სამშენებლო კომპლექსის საქმიანობაში. საფხის წინაშეა საწარმოო სიმძლავრეებისა და მშენებლობის ობიექტების მოქმედებაში ჩაბარების წლიური პროგრამების რეალიზაცია. საერთო რესპუბლიკურ მაჩვენებლებზე დაბალი შესრულება აქვს საქნავთობს 42.3%, საქნახშირს 64.4%, საქაგრომშენს 77.1% და სხვა გაერთიანებებს. ამასთან ჩვენ დიდ დახმარებას ვუწევთ სხვა რესპუბლიკებს, მაშინ როდესაც შინ თავად გვაქვს უკიდურესად მძიმე მდგომარეობა. დღევანდელი საგარეო ეკონომიკური საქმიანობა შესასწავლია მრავალი თვალსაზრისით. დღესდღეობით საექსპორტო მიწოდება საწარმოებს საკავშირო რესპუბლიკური და რესპუბლიკური დაქვემდებარების 76 საწარმო და ორგანიზაცია. მათ მიერ საექსპორტოდ მიწოდებულია 140.700.000 მანეთის პროდუქცია. საჭირო კონტროლი, რათა ამგვარი საწარმოების საქმიანობა ყოველთვის შეესაბამებოდეს ეროვნული ეკონომიკის ინტერესებს, რათა არ დაზარალდეს ჩვენი საერთო ეკონომიკური სტრატეგია. განსაკუთრებით კონტროლი უნდა გაუწიოთ ჩვენი სტრატეგიული ნედლეულისა და პროდუქციის ექსპორტს. საბაზრო ეკონომიკის პრინციპებზე თანდათანობითი გადასვლის პერიოდში ზემოხსენებული სავალალო სურათი ჩვენი ეკონომიკისა ცხადია, უწინარეს ყოვლისა განპირობებულია სოციალისტური ეკონომიკური სისტემის არაეფექტურობით. ცენტრალური დაგეგმარების პრინციპი ძირითადი ხელისშემშლელი ფაქტორია ასეთ ვითარებაში. ამასთან იგი ხელს უწყობს საქართველოს კოლონიურ ძარცვას, ჩვენი ეკონომიკის დაქვემდებარებას ცენტრალური დაგეგმარების ეკონომიკური სისტემის დიქტატისადმი. მნიშვნელოვანი დესტრუქციული ფაქტორია აგრეთვე კორუფცია, უკონტროლობა, სპეკულაცია, უყაირათობა, რაც გამოწვეულია ხელისუფლების სტრუქტურების მოშლით და უპასუხისმგებლობით. ჩვენი თვალსაზრისით შექმნილი კრიზისული მდგომარეობიდან არსებობს მხოლოდ ერთი გამოსავალი. ადმინისტრაციულ ბრძანებულურ მეთოდებზე და ცენტრალურ დაგეგმარებაზე დამყარებული სოციალისტური ეკონომიკური სისტემის დემონტაჟი და თავისუფალ საბაზრო ეკონომიკაზე თანდათანობითი გადასვლა. ჩვენს პროგრამებში აღნიშნულია, რომ საბაზრო ეკონომიკის ფუნდამენტური პრინციპი მდგომარეობს მიწოდებისა და მოთხოვნილების საბაზრო ძალების რეგულირებაში. პრაქტიკული გადაწყვეტილების მიღებისას კი მთავრობის მხრივ ჩარევა რეგულირება ძირეულად განსხვავდება სოციალისტური სისტემის ადმინისტრაციულ მბრძანებლური რეგულირებისაგან. აქ კერძო სექტორის საქმიანობაში ჩარევა ან მისი რეგულაცია ძირითადად მომხმარებლის ინტერესების დაცვისათვის ხდება. კერძო საკუთრება წარმოების საშუალებებზე, კერძო ფინანსური ბაზრები, თავისუფალი შრომის ბაზარი,
საბაზრო ეკონომიკის ძირითადი ინგრედიენტები. მას შემდეგ, რაც ეს ელემენტები ამოქმედდება, ხალხი თავის მიერ არჩეული წარმომადგენლების საშუალებით გადაწყვეტს, თუ როგორი ფორმით ჩამოყალიბდება საბაზრო ეკონომიკური ურთიერთობები მსოფლიოს ცივილიზებულ ქვეყნებთან. რესურსებს უნდა ანაწილებდნენ საბაზრო ძალები და არა ბიუროკრატია. სახელმწიფოს კონტროლი კი ამ განაწილებაზე, ისევე როგორც ფასების კონტროლი, არ უნდა ემყარებოდეს ადმინისტრირების დრომოჭმულ მეთოდს. ამასთან არსებობს დიდი საფრთხე ეგრეთ წოდებული საბაზრო სოციალიზმისა. საბაზრო ეკონომიკა უშუალოდ უნდა დაეხმაროს კერძო სექტორს და ღია საერთაშორისო ვაჭრობას. ამასთან აუცილებელია პრივატიზაციის პროცესის დაჩქარება, განსაკუთრებით სოფლად. საჭიროა შემოღება მიწის შესახებ კანონისა, რაც აუცილებლად უნდა მოხდეს საქართველოს მოქალაქის სტატუსის შემოღებას. ამ კანონის საფუძველზე საქართველოს მოქალაქეებს უნდა გადაეცეთ მიწა კერძო მფლობელობაში განსხვავების უფლების გარეშე, რაც უთუოდ შეუწყობს ხელს მოსახლეობის სოფლად დამაგრებას და გლეხური მეურნეობების განვითარებას საქართველოში. აუცილებელია აგრეთვე აღდგეს ტრადიციული ფორმების სოფლის მეურნეობისა, ძირითადი აქცენტი უნდა გაკეთდეს მეურნეობაზე, მეცხოველეობისა და მარცვლეული კულტურების განვითარებაზე. საქართველოს მძიმე ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე, პირველადი მოხმარების საგნებისა და პროდუქტების სწავე დეფიციტის გამო გადაუდებელ ღონისძიებად ჩავთვალეთ სავაჭრო ქსელში ნორმირების დაწესება და პასპორტების წარდგენის ვაჭრობა, რაც აუცილებლად უნდა განხორციელდეს კაცრი კონტროლით, დავაწესეთ აგრეთვე საქართველოდან ღვინის, ხილის და სხვადასხვა პროდუქტების უკონტროლო და დიდი რაოდენობით გაზიდვის აკრძალვა. უკანასკნელ ხანებში გაძლიერდა საბოტაჟის ფაქტებიც, კოლმეურნეობები და საბჭოთა მეურნეობები დიდი რაოდენობით აბარებენ პირუტს, სასაკლაოებს და ხორცკომბინატებს, ყიდიან მანქანებსა და სხვა ტექნიკას, რასაც შეგნებული საბოტაჟის ელფერი დახვევს. ჩვენ ვაფრთხილებთ ყველას. მართალია, ჩვენ გამოვაცხადეთ ეროვნული შერიგება და შემწლარებლობა, გამოვაცხადეთ, რომ არავის განვიფიქავს წარსული ცოდვებისათვის, მაგრამ ვინც ამიერიდან დაუპირისპირდება დღევანდელი განახლების პროცესს, ისევ კორუფციით, სპეკულაციით და საბოტაჟით გაამტავებს, ისედაც გამტავებულ ვითარებას პასუხსაგებს ერის წინაშე. ყოველივე ამასთან დაკავშირებით უნდა განვაცხადოთ აგრეთვე, რომ საზოგადოების უდიდეს შეშფოთებას იწვევს დამნაშავეების კატასტროფული ზრდა ჩვენს ქვეყანაში, რაზედაც მეტყველებენ საგანგაშო სტატისტიკური მონაცემები. ასე მაგალითად, 1980 წლის იანვარ-ოქტომბერში საქართველოში რეგისტრირებულია 15,839 დანაშაული, ანუ გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 12.5% მეტი. 15% გაიზარდა მძიმე დანაშაულის რაოდენობა. აქედან ჩადენილია 209 მკვლელობა, ანუ 21% მეტი. დარჩებისა და ყაჩაღობის რიცხვაც შეესაბამებოდა იმატა ორჯერ. ჩვენ უნდა აღნიშნოთ, რომ დამნაშავეობას ვთვლით სოციალურ პრობლემად, ვინაიდან მას წარმოშობს ის სოციალურ-პოლიტიკური წყობილება, რომელშიც ჩვენ ცხოვრობით წლების მანძილზე. რელიგიის განადგურება, ზნეობის დაცემა, სულიერი იდეალების მივიწყება და გაუფასურება, აი დამნაშავეობის ნამდვილი საწყისები. დანაშაულის აღმოფხვრის, სოციალური ჰარმონიის დამყარების ერთადერთი და უმთავრესი გზაიცის ცივილიზებულმა კაცობრიობა. ეს არის რელიგიის აღორძინება, ახალგაზრდობის სწორი აღზრდა, ზნეობრივი იდეალების დამკვიდრება საზოგადოებრივ ცხოვრებაში. მაგრამ ამავე დროს იძულებულნი ვართ ებრძოლოს დანაშაულის კონკრეტულ გამოვლინებებს, განსაკუთრებით ისეთი დანაშაულისას, რომელიც საფრთხეს უქმნის ადამიანის სიცოცხლესა და ჯანმრთელობას. ვითვალისწინებთ რა შექმნილი ვითარების დიდ საზოგადოებრივ საშიშროებას, გადავწყვიტეთ გამოვცეთ კანონი მართწესრიგის დაცვისა და განმტკიცების შესახებ და აგრეთვე დადგენილება ეროვნული შინაგანი ჯარის შექმნის შესახებ, რამაც უნდა უზრუნველყოს სტაბილურობა ქვეყნის შიგნით გარდამავალ პერიოდში. ამასთან აუცილებელია სამართალდამცავი ორგანოების სრული დეპარტიზაცია, რაც უკვე დაიწყო საქართველოს რესპუბლიკის პროკურატურამ, რაც უწოდოთ მისასალმებელი. ჩვენ მივესალმებით სრულად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის საგანგებო ბრძანებას, რომელიც გმობს კაცის სვლას, როგორც უმძიმეს დანაშაულს ერის წინაშე, დავთვლით, რომ ანათემისა და ერისაგან მოკვეთის ღირსია ყველა ის ქართველი, რომელიც თავის მოძმეზე აღმართავს ხელს.
ძიფასო მეგობრებო. ტოტალიტარული რეჟიმისა და კომუნისტური იდეოლოგიური დიქტატურის პირობებში დიდი საფრთხე შეექმნა ქართველი ერის არამხოლოდ სოციალურ, პოლიტიკურ და ეკონომიკურ, არამედ უწინარეს ყოვლისა სულიერ და კულტურულ არსებობას და კულტურულ ფასეულობებს. ეს ლეობით აუცილებელია კულტურული მემკვიდრეობის დაცვის არსებული სტრუქტურების რადიკალური რეფორმა. გასარკვევია კულტურის სამინისტროს, ძეგლთა დაცვის სამმართველოს, ისტორიისა და კულტურის ძეგლთა, ხობელ ცალკეულ პიროვნებათა თუ უწყებათა კომპეტენციის, სტატუსისა და მატერიალური ბაზის საკითხი. ამასთან აუცილებელია კულტურული მემკვიდრეობის დაცვის დამოუკიდებელი სახელმწიფო ინსპექციის შექმნა, წამყვანი კულტურული სახელმწიფო დაწესებულებების სტატუსის დადგენა და მატერიალური ბაზის გაუმჯობესება, რაც განსაკუთრებით შეეხება საქართველოს სახელმწიფო მუზეუმს, ხელოვნების მუზეუმს, ოპერისა და ბალეტის თეატრს. აუცილებელია განვითარდეს აგრეთვე რაიონული თეატრების ხარისხოვანობითი და მემორიალური მუზეუმების დოტაციის საკითხები, სამხატვრო აკადემიის, კონსერვატორიის, თეატრალური ინსტიტუტის სასწავლო პროგრამების გადახედვა, დახვეწა და მატერიალური ბაზის მოგვარება, მეცნიერებათა აკადემიის სტატუსის საკითხის გარკვევა, მეცნიერების მართვის ცენტრალიზებულ ბიუროკრატიული სისტემის რადიკალური რეფორმა, უცხოეთთან კულტურული კონტაქტები, ახლებურად უნდა გავიაზროთ, აუცილებელია საქართველოს წევრობა მონაწილეობა საერთაშორისო ორგანიზაციებში, ძეგლთა დაცვის ხაზით იკომოსში, სამუზეუმო საქმის ხაზით იკომში და ასე შემდეგ. რათა ჩვენი მსოფლიო მნიშვნელობის კულტურული მემკვიდრეობა უკეთ გაიცნოს უცხოეთის საზოგადოებრიობამ, რაც აგრეთვე უზრუნველ ყოფს მისი დაცვის გაუმჯობესებას. გადაუდებელია განათლების სისტემის რადიკალური რეფორმა. სასწრაფოდ უნდა გადაისინჯოს და გადახალისდეს სასწავლო პროგრამები. უნდა გავაოქმოთ ყოველად უსარგებლო და ზედმეტი დისციპლინები, ეგრეთ წოდებული საბჭოთა კავშირის ისტორია, მარქსიზმ-ლენინიზმი, სოციალისტური პოლიტეკონომია, ეგრეთ წოდებული საზოგადოებრივი ცოდნეობა, დიალექტიკური და ისტორიული მატერიალიზმი და სხვა. უნდა აღვადგინოთ საქართველოს ისტორიისა და გეოგრაფიის სრულფასოვანი სწავლება, უნდა გაფართოვდეს რელიგიური სწავლება, შეიქმნას საკვირაო სამრევლო სკოლები და თეოლოგიური ფაკულტეტები უმაღლეს სასწავლებლებში. უნდა გაღრმავდეს და გაუმჯობესდეს ქართული ენისა და ლიტერატურის სწავლება. საქართველოში უნდა დამკვიდრდეს ქართული სკოლის პრიორიტეტი, რუსული სკოლები უნდა შემცირდეს, ხოლო რუსული მოსახლეობის მოთხოვნათა შესაბამისად ქართველი ბავშვები აღარ უნდა იზრდებოდნენ რუსულ სკოლებში. ძვირფასო მეგობრებო, ჩვენი სამართლიანი ბრძოლა თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისათვის მსოფლიოს ყურადღების ცენტრშია. დაეიცოდეს ყველამ, რომ ჩვენ ვიბრძოდით და ვიბრძვით ჩვენი წინაპრების რელიგიური და ეროვნული იდეალების აღორძინებისათვის. სამეთუ საქართველოს დიდი მისია და არდისრა განგება. ქართველი ერი არ ნახული წამებით ვიდოდა ისტორიის ეკლიან გზაზე, იგი ზნეობისა და სამართლიანობის ქომაგი იყო მუდამ ჟამს, მან ხორცი გასწირა სულისათვის, მან ჭეშმარიტების მსახურება დაისახა თავის უზენაეს მიზნად, რისთვისაც მრავალგზის იგვემა და ეწამა ბარბაროსთაგან და წარმართობა. მაგრამ მან გამოიარა ისტორიის გოლგოთა, რათა დამდგარიყო ჟამი მისი აღდგომისა და აღზევებისა, მისი გაფრთხილებისა მსოფლიოს ხალხთა წინაშე, რათა კაცობრიობა ეზიაროს ნათელ საქართველოსას თვითმომავლებს. არ არის შორსის დრო, როდესაც საქართველო იქცევა ზნეობრივი სიდიადის მაგალითად მსოფლიოს ხალხთათვის. ძვირფასო მეგობრებო, ჩვენი მოძრაობა უწინარეს ყოვლისა რელიგიური მოძრაობაა, რამე თუ რელიგიის გარეშე არ არსებობს ჭეშმარიტი ეროვნული აღორძინება, ამიტომაც არის დღეს ერთად ჩვენი ერი და ჩვენი ეკლესია. ჩვენ ვებრძვით უღმერთობისა და უსამართლობის უკუნე დღამეს, ჩვენს მართალ საქმეს მფარველობს განგება და ამიტომაც დავამარცხეთ ერი. ქართველი ერი არ წავა ბარაბას გზით, უღმერთობის, ავაზაკობის, ტერორიზმის გზით. ქართველი ერის გზა, სათნოების გზა,
სიქველის გზა, სიყვარულის გზა და ქრისტეს გზა ათ დამარადის და უგუნთი უგუნის ამბობ. ურთეული იყოს ღვთისმშობლის წილხდომილი საქართველო, ჩვენთან არს ღმერთი. Вот дайкаут адгили президент. Accident, ever? Accident, ever? So, no, that's you. For a moment. Do you pass a mega brevo? I'm Jeratunda Ganwi Hilos, the Mirot, Sakatelos, Republic Scanoni, Republic Ashigardamovali Periodis. გამოცხადების შესახებ. გაგაცნობთ ამ კანონპროექტის შინაარსს, მეგობრებო. საქართველოს რესპუბლიკის კანონი საქართველოს რესპუბლიკაში გარდამავალი პერიოდის გამოცხადების შესახებ. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო აცხადებს საქართველოს რესპუბლიკაში გარდამავალ პერიოდს და ამასთან დაკავშირებით ადგენს. შეტანილი იქნება საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის კონსტიტუციაში, ძირითად კანონში შემდეგი ცვლილებანი. პირველი. პრეამბულა ჩამოყალიბდეს შემდეგნაირად. საქართველოს სახელმწიფოებრიობა საუკუნეებს მიღმა იღებს სათავეს, რომელიც მე-19 საუკუნის დასაწყისში უცხო ძალის ჩარევის შედეგად იქნა დაკარგული. ქართველი ხალხი არასოდეს შეგუებია სახელმწიფოებრიობის დაკარგვას. 1917 წლის თებერვალში დაემხო რუსეთის იმპერია, რამაც ქართველ ხალხს შესაძლებლობა მისცა 1918 წლის 26 მაისს დამოუკიდებლობის აქტის გამოცხადებით აღედგინა საუკუნეზე მეტი ხნის წინ რუსეთის თვითმპყრობელობის მიერ გაუქმებული სახელმწიფოებრიობა. ქართველმა ერმა თავისი პოლიტიკური ნება განახორციელა 1919 წლის 12 მარტს, როდესაც დამფუძნებელი კრების პირველ სხდომაზე ქვეყნისა და ისტორიის წინაშე აღიარა და დაადასტურა ადრე მიღებული დამოუკიდებლობის აქტი, შემდეგ კი 1921 წლის 21 თებერვალს მიიღო საქართველოს კონსტიტუცია. 1921 წლის თებერვალ მარტში საბჭოთა რუსეთმა უხეშად დაარღვიარა 1920 წლის 7 მაისის სამშვიდობო ხელშეკრულება, შეიარაღებული აგრესიის გზით მოახდინა საქართველოს ოკუპაცია, რასაც შემდგომში მოჰყვა მისი ფაქტობრივი ანექსია. საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში საქართველოს იძულებითი ყოფნის მთელი პერიოდი აღინიშნა სისხლიანი ტერორითა და რეპრესიებით. 1924, 1926-28, 1948-51, 1956 წლები, რისი უკანასკნელი გამოვლინებაც იყო 1989 წლის 9 აპრილის ტრაგედია. ამ მოვლენამ თავისებურად თვისობრივად ახალ ეტაპზე აიყვანა საქართველოში ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობა. ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ეტაპი დასრულდა 1980 წლის 28 ოქტომბერს
როდესაც საქართველოს უზენაესი საბჭოს მრავალპარტიულ დემოკრატიულ არჩევნებში გაიმარჯვა ეროვნულმა ძალებმა. ამით დაიწყო გარდატეხის ხანა, რომელიც უნდა დაგვირგვინდეს საქართველოს სრული სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენა. ახალი კონსტიტუციის შემუშავებამდე საქართველოს არსებული კონსტიტუცია სათანადო ცვლილებებითა და დამატებებით იმოქმედებს გარდამავალი პერიოდის მოთხოვნათა შესაბამისად, როგორც საქართველოს რესპუბლიკის დროებითი ძირითადი კანონი. გარდამავალი პერიოდი არის ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის უმნიშვნელოვანესი ეტაპი, რომლის განმავლობაშიც უნდა მომზადდეს საქართველოს სრული სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენის რეალური საფუძველი. მეორე, კონსტიტუციის დასახელებასა და ტექსტში სიტყვები საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა, საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა შესაბამისად შეიცვალოს სიტყვებით საქართველოს რესპუბლიკა. მესამე, მეოთხე თავის დასახელებასა და პირველი, მეოთხე, მესამოცე, 64 მუხლებიდან ამოღებულ იქნა სიტყვა სოციალისტური, ხოლო 97, 42, 99 მუხლებში შეიცვალოს სიტყვით სახელმწიფო. მეოთხე, 95, 97, 97 და 64 მუხლებიდან ამოღებულ იქნა სიტყვა საბჭოთა. მეხუთე, მეოთხე, 95, 97, 97 მუხლებიდან ამოღებულ იქნა სიტყვები საბჭოთა კავშირის კონსტიტუცია. მეექვსე ა. მეექვსე მუხლიდან ამოღებულ იქნა სიტყვები კომუნისტური პარტია და სხვა. ბ. 95 მუხლიდან ემსახურება ახალგაზრდობის კომუნისტურ აღზრდას. გ. 96 მუხლიდან რევოლუციურ თუ დ. 95 მუხლიდან კომუნისტური მშენებლობის მიზნების შესაბამისად. 97 მუხლიდან პატივს ცემდეს სოციალისტური საერთო ცხოვრების წესებს, ღირსეულად ატარებდეს საბჭოთა მოქალაქის მაღალ წოდებას. ვ. 62 მუხლიდან საბჭოთა მრავალეროვან სახელმწიფოს. მეშვიდე. მეშვიდე თავის დასახელება ჩამოყალიბდა შემდეგნაირად: საქართველოს რესპუბლიკის მდგომარეობა საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში. ბ. 62 მუხლი ჩამოყალიბდა შემდეგნაირად: საქართველოს რესპუბლიკა არის სუვერენული საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მემკვიდრე სახელმწიფო. იგი ძალადობით არის შეყვანილი საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში. ამ რეალობიდან გამომდინარე, საქართველოს რესპუბლიკა მხოლოდ გარდამავალი პერიოდის განმავლობაში იძულებულია უზრუნველყოს საბჭოთა კავშირისათვის მისი სახელმწიფო ხელისუფლებისა და მმართველობის უმაღლესი ორგანოების სახით უფლებები, რომლებიც განსაზღვრულია საბჭოთა კავშირის კონსტიტუციის 73 მუხლით, გარდა ამ მუხლის მესამე, მეოთხე, მეთერთმეტე პუნქტებით განსაზღვრული კომპეტენციის ფარგლებს. ზემოთ აღნიშნულ ფარგლებს გარეთ, საქართველოს რესპუბლიკა დამოუკიდებლად ახორციელებს სახელმწიფო ხელისუფლებას თავის ტერიტორიაზე. 67 მუხლის ჩამოყალიბდა შემდეგნაირად: საქართველოს რესპუბლიკის ტერიტორიაზე მოქმედებს საქართველოს რესპუბლიკის და საბჭოთა კავშირის კანონები. საქართველოს რესპუბლიკის კანონისაგან საბჭოთა კავშირის კანონის განსხვავების შემთხვევაში საქართველოს რესპუბლიკის ტერიტორიაზე მოქმედებს საქართველოს რესპუბლიკის კანონი. 180 მუხლი ჩამოყალიბდა შემდეგნაირად: საქართველოს სახელმწიფო გერბი არის ეროვნული ორნამენტიანი შვიდქიმიანი ვარსკვლავი, ვარსკვლავის ოქროსფერ ჩუქურთმას აქვს შავი არშია. ქიმების შიდა ველი ქართული წითელი ფერისაა, შინდის ფერია. ვარსკვლავის გულზე მოთავსებულია მრგვალი ქართული ფარი, ქართული წითელი ფერი შინდის ფერი ველით, რომელზედაც გამოსახულია ოქროსფლოქვებიან თეთრ ცხენზე ამხედრებული თეთრი გიორგი. მას მარჯვენა ხელში უპრია საბრძოლოდ შემართული ვერცხლისპირიანი ოქროს შუბი, ხოლო მარცხენაში ოქროს ზოლიანი ფარი. თეთრ გიორგის აცვია ალისფერი შარვალი და ოქროსფერი წაღები. შემოსილია ვერცხლისფერი უჯრედებიანი ცისფერი ჯავშნითა და თეთრი მოსასხამით. ჯავშნის ქვემოდან მოუჩანს ყავისფერი მიხაკისფერი ტყავისფერანი. თეთრი გიორგის ცხენს უნაგირის ქვეშ დაფენილი აქვს ვეფხის ტყავი, უნაგირი ოქროსია, ხოლო უზანგი ვერცხლისა. თეთრი გიორგის თავს ზემოთ რვაქიმიანი ვერცხლისფერი ვარსკვლავია. ვარსკვლავის მარჯვნივ არის ვერცხლისფერი მთვარე, ხოლო მარჯვნივ ოქროსფერი მზე. მთვარისა და მზის გასწვრივ ორ-ორი რვაქიმიანი ვერცხლისფერი ვარსკვლავია. თეთრი გიორგის ცხენს
ქვემოთ შავი ფერით გამოსახულია მთის მწვერვალი. 181 მუხლით ჩამოყალიბდა შემდეგნაირად. საქართველოს ეროვნული და სახელმწიფო დროშა არის მართკუთხედის ფორმის ქართული წითელი ფერი შინდისფერი ქსოვილი, რომელსაც ტარის მხარეს ზედა კუთხეში აქვს შავი ზემოთ და თეთრი ქვემოთ ზოლები. დროშის სიგანის შეფარდება სიგრძესთან არის 3 ფუტზე. თითეული ზოლის შავისა და თეთრის სიგანე არის დროშის სიგანის 1/5, ხოლო სიგრძე დროშის სიგრძის 2/5. 182 მუხლით ჩამოყალიბდა შემდეგნაირად. საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო ჰიმნს ამტკიცებს საქართველოს უზენაესი საბჭო. მერვე, კონსტიტუციიდან ამოღებულ იქნეს მესამე, მეცხრე, მეთოთხმეტე, მეთხუთმეტე, მეთექვსმეტე, მეოცე, ოცდამესამე, ოცდამეცხრე, ოცდამეათე და 71 მუხლები მთლიანად, ხოლო მერვე და მეოცდამეთოთხმეტე მუხლების მეორე ნაწილები, აგრეთვე 58 მუხლის მეორე წინადადება. ეს კანონი ძალაშია მიღებისთანავე საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარის 14 ნოემბერ 1980. აი ეს არის მეგობრებო პროექტი ამ კანონისა.